Ui. ეს არასოდეს არ დამავიწყდება. 99 დაფაზე ერთი პარტია წავაგე. უთხეური იყავიო დედა ჩემი მიმუნებოდა. ურაკაში გავხდით ვაგონის ჩემპიონი, ერთადერთი რეკორდი დამჩა. გამოვიდა სუნამო ნონა და ნანა. შეიძლება კისლავოცკში. ავა, გადი, გადი, ავა. უფრო ახლო ურთიერთობა მქონდა კასპაროვთან. Деда чемтан გადაღებული ფოტო, რომელიც წელია არის 63 წელი შეიძლება იყოს. Деда ჩემი ესეთი უფრო მებრძოლი იყო, мама ჩემი უფრო რბილი ხასიათის იყო და თუ ბრძოლის უნარიანობა თუ რამე გამაჩნია, ალბათ დედისგან მაქვს. Деда ჩემი სულ დამყვებოდა ხოლმე და თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ იყო, ну, საბჭოთა კავშირში გულისხმება, ცალკე ოთახსაც ქირავდა. იმიტომ რომ ძალიან სუსტი ვიყავი, უთხეური იყავიო დედა ჩემი მიმონებოდა. ამ სიტყვას ხმარობდა და სპეციალურად საჭმელს მიკეთებდა, იმიტომ რომ ჭამა არ მიყვარდა, ამიტომ ასე ვთქვათ, სასტუმრო ოთახის გარდა ქონდა ხოლმე ცალკე ბინა. მახსოვს დედა ჩემმა საქართველოს ჩემპიონი რომ გავხდი პირველად, ну ბოლო ტურში, ну მხელვარება ყოველთვის არის ხოლმე სპორტში. და ბოლო ტურის წინ ნერვიულობდი და დედა ჩემმა მომაწოდა სათმელიასო და გამშვიდებსო და მე აღმოჩნდა რომ მორალოდ წყალი იყო, მაგრამ ფსიქოლოგიურად ამ ფაქტმა იმოქმედა. შვიდათ იყო ხოლმე ერთადერთი მუჟლუგუნს სურტყამდა ხოლმე ბუხუტის რომ რა ხდება, რა ხდება, თორე ეს არ ერეოდა და ძალიან ასე ვთქვათ არაწუხებდა და მის ჩარევაც არ მახსოვს რაიმე საჯანდრაგო სიტუაციაში. ერთადერთი ბუხუტი უჩიოდა ხოლმე რომ გვერდი მტკივაო, იმიტომ რომ ჩვენ თურტყამდა მუჟლუგუნს, რადგან ვერ ხდებოდა ჯანდრაგის თამაში არ იცოდა. არა, იცოდა, მაგრამ ძალიან სუსტად. აი ეს мама ჩემთან. мама ჩემი დიდი გულშემატკივარი იყო მართლა ჯანდრაგის, ძალიან ნერვიულობდა. ისე არა როგორც ბიძა ჩემი, იმიტომ ბიძა ჩემი ისე ნერვიულობდა, რომ და ბიძა ჩემი ყველა მოგებაზე საქართველოს ჩემპიონატები რო ტარდებოდა და პატარა ვიყავი, სამანეც მაძლევდა ხოლმე და ვახტანგ ქარსელაძემ უთხრა რომ მე ხუთმანეც მოგცემ, ოღონდ არ მოხვიდა, იმიტომ თავისი ნერვიულობით. мама ჩემი ამ დოზით არისო, მაგრამ ესეთი უფრო განიცდიდა, დედა ჩემი უფრო თავშეკავებული იყო. ჩარევით ესეც არ ერეოდა ჩემ საჯანდრაგო პერიპეტიებში და მახსოვს დამჩა ესეთ ცხოვრების ლოსუნგად თუ რაღაცა, мама ჩემი ამბობდა ხოლმე, ნუ გაბოროტდები. და კარგი სიტყვებია, თვითონაც ძალიან რბილი და ესეთი ადამიანი იყო, ძალიან დადებითი. შესაძ ევროპის ქვეყნების ჩემპიონთა თასი მოვიგე. 19 წლის ვიყავი, პირველი თასი მოიგო ნონამ და მეორე თასის ფინალისკენ მივდივართ. მე ვლიდერობდი, მაგრამ გავხდი ავად. და დილით, როდესაც გავიხვიძე და წამოვდგე, მივხვდი, რომ ძალა არ მაქვს. დავიწყე ფიქრი, რა შავეჭიდო, რომ შინაგანი ძალები გავახვიძო, იმიტომ რომ აი ესე თამაშს ვერ შევძლებ. მე თამაშებოდი აუტსაიდერს, ძალიან გერმანელი იყო ლაგმანი, მახსოვს გვარი. და ნუ ვეცადე, გავეცადე რომ გამეხსენებინა რამე უსიამოვნო, რაც ამ ქალბატონთან დაკავშირებული შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ ძალიან სიმპათიური ქალბატონი იყო და ვერაფერს ვერ ჩავებღა უჭე რომ გაფრაზებულიყავი. შეუცებკი, მაგრამ ეს ხომ გერმანელია თქო და мама ჩემმა მეორე მსოფლიო ომში სტალინგრადის ბრძოლებში მარჯვენა ხელი დაკარგა და პროტეზი ჰქონდა. და აი ამ სიმპათიურ ქალბატონს მთელი ამ ომის ფაშისტური ფაშიზმის მთელი საშინელება მხრებზე დავა დავადე, ასე ვთქვათ. და აი ეს რაღაცა ის გავახვიძე ჩემში, რომ ბრძოლის უნარიანობა, გამოცდილება არ მქონდა ჯერ კიდევ, ასე რომ ჩავებღა უჭე ყველაზე უსუსურს, რომ გავბოროტებულიყავი და გამეხიზიანებინა ჩემი თავი და ბრძოლისათვის გამეწყო და პარტია მოვიგე და ევროპის
ქვეყნების ჩემპიონთა თასი მოიპოვე მეორე. ამა ჩემის ნუგაბაროტები ამ შემთხვევაში ჯერ ნათქვამი არ ქონდა. ოშ. აა ეს არასოდეს არ დამავიწყდება. ეს არის ჩემი ასე ვთქვათ. აა ჩემი საჭადრაკო შემოქმედების მწვერვალი. ამ სოფლიო ჩემპიონი ვერ გახდი, მაგრამ სოფლიო ჩემპიონთან თანაბარი ანგარიშით დაამთავრე მატჩი მაიაჩი ბუდანძესთან, რომელიც იყო საჭადრაკო ვუნდერკინდი და ქალთა ჭადრაკში მოვლენა. ეს იყო ერთადერთი მატჩი ქალთა ჭადრაკის ისტორიაში, რომელიც თანაბარი ანგარიშით დაამთავრდა 8-8. თითქმის 2 თვე მიმდინარეობდა. ეს ესე ვთქვათ კულმინაციური მომენტია. საერთოდ ეს მატჩი ჩემი უპირატესობით მიმდინარეობდა, მაგრამ არ მეყო. რაც ემოციების მოთოკვა თუ ემოციების სასარგებლოც არის, მაგრამ თამაშის პროცესში მხოლოდ გონება უნდა მართავდეს. ბორჯომში და თბილისში მიმდინარეობდა ეს მატჩი, ნახევარი ბორჯომში, ნახევარი თბილისში და როდესაც მე და ჩემი მეუღლეს ერნობდით, ნახე ხარბი და დავიჭირე ხარბი, დავიჭირე და გადავსხელი და გავუშვი. და რომ მოვედი, რომ დავბრუნდი ჩემს კოტეჯში, ჩემმა სეკუნდანტებმა სიმეონ პალატნიკი და მარდვარეცკი მითხრეს, რომ რატო გაუშვი ის ხარბიო, ხარბმა წარმატების და ბედნიერების მოტანა იცისო. მოკლედ ეს ხარბი რომ გაუშვი და ორი პარტია წავაგე ზედისეთ. და თბილისში ჩამოვედი, მაიას უპირატესობით არის მატჩი მიდის უკვე და ისევ თამაშის შემდეგ ჩემ მეუღლემ ასეირნებდა ხოლმე გუსტბაზე და უცებ რაღაცამ გაიელვა, რაღაცამ გაირბინა და მოკლედ დავიჭირეთ ეს ღარბი და წამოვიყვანეთ სახლში, რა თქმა უნდა, აღარ გაუშვი. Ну, а мне შემდეგ მდგომარეობა საჭადრაკო დაფასთან გაუმჯობეს და მე სასტუმროში ვცხოვრობდი, ღარბი ჩემმა მეუღლემ სახლში წამოიყვანა აქ და ყუთში, მოყავს ყუთში დააბინა. მაგრამ მატჩი შემდეგ ჩემმა მეუღლემ მითხრა, რომ 15 პარტიის დღეს ხარბმა გაღრღნა მოყავს ყუთი და გაიქცა. გაიპარა აივნიდან, აივანზე იყო მოყავსა. აა მე 15 პარტია წავაგე და ამის შემდეგ გათამაშდა ბოლო პარტია მატჩის, მე 16 პარტია თეთრებით ვარ მე და ეს არის ასე ვთქვათ სამახსოვრო, ასე ვთქვათ რევანში ამ პარტიის ლაზიერი ხარსამით. შამათისაგან დაცვა არ არის, ეს პარტია ძალიან კარგად ჩავატარე. სადღაც შუა თამაში მაიამ ყაიმი შემომთავაზა, მაგრამ ნუ ძალიან ისე ვიყავი განწყობილი, საბძოლველად ვიყავი განწყობილი და რა თქმა უნდა, ორი პაიკი შევწირე და იმიტომ არ შევწირე პაიკები, რომ მე ყაიმზე დავთანხმებულიყავი, ასე რომ ეს პოზიცია არ დამავიწყდება. აქ დაძაბო არ დამჭირდა, ეს არის მე 16 პარტია მაიაჩი ბურდანიძესთან. სოფლიო ჩემპიონატის მატჩის, რომელიც ჩემი გამარჯვებით დამთავრდა და 8-8 დაფიქსირდა ერთადერთი თანაბარი ანგარიშით მატჩი ქალთა ჭადრაკის ისტორიაში. ეს არის სოფლიო ჩემპიონატის მატჩი. ნონა გაფრინდაშვილი და ჩემი პირველი მატჩი ნონასთან. სერიოზული მარცხი განვიცადე და დიდი ტრამვაც იყო, იმიტომ რომ მომენტისათვის არ ვიყავი ასე ვთქვათ ახალბედა ჭადრაკში, უკვე ვიყავი საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონი 20 წლის ასაკში, რაც რეკორდია და რეკორდად ერთადერთი რეკორდი დამჭა, იმიტომ თუ საბჭოთა კავშირი არ აღდგა. მე მერე როდესაც სიმგონებაზე გავაანალიზე, ნახე რომ ძალიან ძალიან კარგად თამაშობდა ნონა, თუმცა ორი მომენტი იყო, ერთი მესამე პარტიაში და ეს მეცხრე პარტია, რომელსაც აუცილებლად ესეთი აღნიშნვის ღირსია, ყოველ შემთხვევაში ჩემში დაფიქსირებულია სამუდამოდ და იმ დროს, როდესაც ნონა იყოს, ნონა საკუთარ დრო და მე მქონდა ბევრი დრო და პოზიცია აბსოლუტურად მოგებული, თუმცა ჩემი მეუღლე დამცინოდა ხოლმე მოჭადრაკეებს ყველა პარტია როგორ მოგებული გაქვთ, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც მართლაც აბსოლუტურად მოგებული იყო და დაიწყე ამ დროს ასე ვთქვათ ანგარიში, რომ მიუმატე იქ რაღაც. ეს იყო მომენტი, როდესაც სამ პარტია ზედისედ უგებდი ნონას.
თუ ამას მოვიგებდი და ნუ მოკლედ არითმეტიკა ჩაერთო, ნუ ეს არც ერთი არ ვაჟებშიც კი არ წავიდა სამი პარტიაზე დიზეთ და ნუ მოკლედ აი ამ მასში ემოციებში გავიხლართე და უხეში შეცდომა დაუშვი ერთლაში ну, вот. Да, заваке. Ну, а мы შემდეგ матчი დამთავრდა პრაქტიკულად. Да, сахეზე, ყოველ შემთხვევაში, сахე უსიამოვნო сахე მაგდა შეიძლება ეს ის პარტია არ არის გადადებული პარტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გადადებული პარტიების გათამაშება ეს ხდებოდა. მთავარი მსაჯს მოაკონვერტი და შემდეგ დაბაზე აჩვენებს ჩაწერილ სვლას. ეს ჩემთვის ყველაზე სამახსოვრო იყო მეცხრე პარტია, რომელიც აი ესე ჩემთვის ტრაგიკულად შეიძლება ითქვას დამთავრდა. აი ზანი. ეს სოფლიო ჩემპიონატის ისო მაიაჩი ბუდანძეს ამ სოფლიო ჩემპიონატის მატჩის გახსნაზე მივდივართ მე და ჩემი მეუღლე. 1991 წელს შემოდგომა. და ჩემი მეუღლე ჯადაკის თამაში იცოდა ზუსტად, როდესაც ერთმანეთი გავიცანით, ბაკურიანში გავიცანით ერთმანეთი და როდესაც ჩემ, ნუ, გავიცანით ჩემ მეუღლეს უთქვას მეგობრებისთვის, რომ ძალიან გავს ნანა ალექსანდრიასო არ იცოდა. და მაშინ ჩემ მეუღლე არქიტექტორი იყო. ну, вот это ещё раз, вот это гавтховти да პირველ матчზე მალე წავედით ლაზარევიჩთან матчში უნდა მეთამაშა მსოფლიო პირველობის პრეტენდენტთა ერთ-ერთი პრეტენდენტთა матчი და ბუხუტი მაშინ ძნელი იყო რომ ვინმე თანხლები ყოლო და უცხოეთში წამოსულიყო მაგრამ ბუხუტი მაშინ ну вот ჯადრაკი პოპულარული იყო და მეც პოპულარული ვიყავ იმ პერიოდში და ბუხუტი მდგა რომ თუ ლევანი დათანხდება მე შევძლებო რომ წამოვიდეს მაგრამ ჩემო მეუღლე მაშინვე ასე თქვა რომ ყოველს ჩვენი პროფესია გვაქვს თუმცა როცა მიჭირდა ხოლმე გამოძახებული იყო ხოლმე გამოიძახებდნენ და ბახსენ ლევიტინასთან პრეტენდენტთა ფინალური მატჩი რომელიც ძალიან დაძაბული იყო აი თამაშის წინ ლელო მითხრა რომ მიფრინავ ბამსეო და ნუ ხო ეს არის 74 წელი. ჯერ კიდევ ახალგაზრდა ვიყავი. ამიტომ ძალიან ძნელი ესეთ დაძაბულ მომენტში, როდესაც ასე ვთქვათ. ესეთი რამ ხდება, ამიტომ ჩემი მეუღლე გაფრინდა თამაშზე იმისათვის, რომ ცოტა მოსულერებულიყავი, კოტე მახარაძემ წამიყვანა, გზაში მართობდა, ფეხით ახლოს ვიყავი და მაგრამ დარბაში პარტიის დროს, ასე იგი, სვას რო გავაკეთებდი ოთახი და სასვენებელი ოთახი ქონდა, გავდიოდი ცრემლებს მოვიწმინდავდი. და მოვბრუნდებოდი ჩემ მეუღლემ რო დარეკა და უთხარი რომ ყაიმი გავაკეთე, ამოვისუნთქეო, იმიტომ რომ სადღეში დაგტოვეო, მაგრამ ნუ ამით იმის თქმა მინდა რომ ასე ვთქვათ, თავისი ყველას თავისი საქმე ქონდა, თუმცა ჩემი საქმე მაშინ ჩემს გამომსხვერპლი მაინც ოჯახმა გაცილებით უფრო დიდი გაიღო ვიდრე ასე ვთქვათ ვიდრე მე სხვანაირად რაღა თუნდაც მე სხვა რეცეპტი არ ვიცოდი როგორ უნდა შეათავსო ისე რომ არაფერს არ დააკლდეს ეს არის მალტის შემდეგ 1980 წელი, როდესაც საბჭოთა კავშირის ნაკრები პირველად დაკომპლექტდა თბილისელებით. ძალიან ძნელი ოლიმპიადა იყო, მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა. გავიმარჯვეთ ძნელ ორთა ბრძოლაში. მახსოვს იყო ესეთი მომენტი, რომ მე პარტია წავაგე და ასე ვთქვათ, ვისვენებდი მე დღეს. და ამ დროს თბილისიდან დარეკეს, ტელევიზიიდან დარეკეს. იყო ჩემი ჯგუფელი. კოკოშა. და მაშინ ძალიან ძნელი იყო დაკავშირება, ძალიან ძნელი იყო, ნუ მოკლედ და ნუ გოგოშამ და უცებ ჩემზე რომ გამოვიდა, გაუხარდა უზომოდ რომ უი მე რა ბედნიერება ერთი კვირა რამდენიმე დღეა წვალობთ რომ როგორმე მალტაში დაგიჭირე გამოვიდეთ და თანაც შენ რო შეგხვდითკა და მე კიდე ამ დროს ტრამვირებული ვარ და მე მითხარი გოგოშა ლაპარაკის თავი არა მაქვთო და დაუკიდე ყურმილი უპატიებელი ცოდვა ჩავიდინე ასე რომ ეს ძალიან ბედნიერი მომენტია, როდესაც ქართული შემადგენლობით პირველად მოვიგეთ მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა.
კიკარამდენი წლის არის. ამ დროს ჯერ კიდევ ალერგია საჭადრაკო არ ქონდა. სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა დამოკიდებულება ქონდა ჩემი ჭადრაკისადმი გადაცემით. ოდესაც პირველად მსოფლიო ჩემპიონატის მატჩი ვითამაშე ნონა კაფრინდაშვილთან, რომელმაც გამანადგურა ნონამ ამ მატჩი. და დახურვაზე, ნუ როგორ თქვი, ძალიან ისეთი პომპეზური დახურვა იყო. და მატჩი დახურვის შემდეგ, როდესაც კი გაიყო 3 წლის, როდესაც ვაძინებდი, უცებ მითხარო დედა მე შენ გიყიდი ბევრ წითელ ყვავილს. მე აღმოვაჩინე, რომ ნუ ამ დახურვაზე გიგამ ვერაფერი ვერ გაიყო, რა ხდებოდა, მაგრამ შეამჩნია, რომ ნონამ ჩემზე მეტი ყვავილი თაიგული მიართეს, ამიტომ გადაწყვიტა, რომ კომპენსაცია გაეკეთებინა. ასე რომ ეს ის პერიოდია, რომ ჯერ კიდევ არ არის აღრენილი ჭადრაკზე და არ აქვს ალერგია. შემდეგ იმის გამო, რომ ჭადრაკი დედას ართმევდა, ეს გადაისარდა ამ ჭადრაკის. გადაისარდა ესეთი უფრო აგრესიული, ესეთი დამოკიდებულება ქონდა და მახსოვს მშობლებმა დედა ჩემმა მითხრა ნანა იოსელიანთან მატჩი, მსოფლიო ჩემპიონატის ფინალური მატჩი, რომელიც ასე ვთქვათ, ჩემ კარგ პერიოდს ემთხვევა და ყოველთვის ნანას ვდილობ, რომ შევახსენო ხოლმე, იმიტომ რომ მაგრამ უგეს მატჩი. და ამშას არ უშვებ ხოლმე ხელიდან, იმიტომ რომ ნანა იყო საჭადრაკი, ჭადრაკის ვარსკვლავი იყო ახალი ამოწყინებული, რომელმაც რიო დე ჟანეიროში მსოფლიო პირველობის საზონათაშორისო ტურნირში ბობი ფიშერის რეკორდი მოხსნა, 13 მოიგო და 3 გაიმი დამთავრა და აი ამ ზეთი ამ შემდეგ ჩემთან პრეზიდენტთან ფინალურ მატჩში ნანა დავამარცხე, თუმცა პირველი პარტია წავაგე და როდესაც რადიოთი გამოაცხადეს, რომ ნანა ალექსანდრია დამარცხდა, ჩემ შულს ტაში დაუკრავს, იმიტომ რომ ის პერიოდი სულ ვიგებდი ხოლმე და მთელი იმედები, რომ დედა ჩამოვა, დაბრუნდება ამ წაგებაზე და წაგებას დაუკავშირდა. ასე რომ ამ მომენტში ჯერ კიდევ ჩამოყალიბებული არ არის თავისი დამოკიდებულები და ცდილობს ლები გააკეთოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ჭადრაკისადმი დამოკიდებულება ულება უარყოფითი ჩამოუყალიბდა. ეს წეს არის შვეიცარია, ბილი. ბილის საჭადრაკო ფესტივალები ყველაზე პოპულარული ფესტივალები იყო. ორჯერ მოვიგე ქალთა ტურნირი. ერთდროული თამაშის სიანში მხოლოდ 10 წლის ბიჭუნა მომიგო. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ბილიცე გახდა მრავალგზის ჩემპიონი შვეიცარიის, ეხლა მგონი საფრანგეთში ცხოვრობს. ბოლოს, როდესაც შევხვდი, ესე მახსოვს, მითხრა, რომ საფრანგეთში ვარო. ფესტივალთან დაკავშირებით ძალიან თბილი მოგონებები მაქვს, იმიტომ რომ ფესტივალის დირექტორი ჰანს სიური იყო, თავისი ოჯახით ემსახურებოდა ამ ფესტივალს და დიდი გულშემატკი ვარ და ყველანაირად ხელს მიწყობდა. მით უმეტეს ეს 80-იანი, 90-იანი წლები მძიმე იყო ჩვენთვის და ყოველთვის სპეციალურ სიანსებს მიწყობდა, სადაც კარგი ფინანსური ანაზღაურება იყო, იცოდა რომ ჩვენთან იყო გაჭირვება. და მახსოვს, როდესაც ერთ-ერთი ჩავედი, აქ მართლაც საოცრება იყო, როდესაც ქვილი ტომრები და შაქარი შოულობდით და მოქონდა ტომრებით ვინახავდით არადენი, ნუ მოკლედ ყველა საშინელება რო ხდებოდა. და რომ ჩავედი პირველ დღეს რაღაც დამპატიშეს ოჯახში და ნუ მეკითხები, აინტერესებთ რა ხდება, იციან რომ ძიმე მდგომარეობაა და კითხე რომ აბა გამოიცანით რამდენ ტომარა, რას ვიყიდიდი მარაგად და რამდენ ტომარას. და ჰანსიურის მეუღლემ გამოიცნო ის მარაგი და საიდან თქო და მე მახსოვს მშობლები ომის დროს რას იმარაგებდნენო. ასე რომ ზუსტად ჩამომითვალა ის რისი მარაგიც უნდა გამეკეთებინა. საოცარი სითბო მახსოვს შვეიცარიიდან. ეს არ არის ევდიანი მომენტი, მიუხედავად იმისა, რომ დავმარცხდი, ძალიან ბედნიერი ჩანვარ და აღმოჩნდა, რომ ბიჭმაც გამიმართლა. ჩემ განსაკუთრებულ ოთხეულში ესე არის: მიხეილ ტალი, ილონკა ლაზარევიჩი, კასპაროვი და ნანა იოსელიანი. კასპაროვი, რა ვიცი, ბავშვობიდან რაღაც ისე რამისი გულშემატკივარი ვიყავი. ის მალტის ოლიმპიადაზე გარიკა პირველად იყო ისე 17 წლის ასაკში, ნანა იოსელიანი ვით, ნანაც 17 წლის იყო საბჭოთა კავშირის ნაკრებში რომ ხვდა.
და გარიკაც და მე და ნანა ერთად ცხოვრობდით და გარიკა ჩვენთან ოთახში სულ მოდიოდა ხოლმე და გვაოცებდა თავისი ნიჭიერებით. გასაოცარი მეხსიერება, ეს ფეერვერკი თავისი ნიჭის ამოფრქვევის. ეს არის კასპაროვმა დაამარცხა პრეტენდენტთა ფინალურ მატჩში სმისლოვი და გახდა პრეტენდენტი. კარპოვთან თამაშის უფლება მოიპოვა. ეს არის ვილნიუსი. 1984 წელი, ბოლოს ნახე სპლიტში 2017 წელს, როდესაც ოთხ ქართველ მოჭადრაკე ქალზე აკეთებდნენ ფილმს „დიდება დედოფალს“. გარიკამ ისტორია, ზღარბის ისტორია იცოდა და ინტერვიუს დროს ბოლოში მეკითხება, რომ „как насчёт везения, როგორო იღბალთან აკავშირებით რა სიტყვები დაფიქრდი“ და გარიკამ დამასწრო: „или ёжик убежал, ту ზღარბი გაგექცაო“. იღბალი საჭირო არის. ნიჭიერება, შრომა, ხარჯნებწოლი, ბუნება. იღბალი, რა თქმა უნდა, ხელს შეგიწყობს და ჩარლი ჩაპლინის ნათქვამია: „წარმატებისათვის საჭირო არის ღვთიური ნაპირწკალი და იღბალიო“.